Მოგესალმებით, მე ვარ გრიგოლ ბოლქვაძე, სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, თურქოლოგი. Მინდა რამდენიმე სიტყვით შევეხო ქართულ-თურქულ კულტურულ ურთიერთობებს, არა მარტო კულტურულ, იქ ეკონომიკურ ურთიერთობებს, საერთოდ ჩვენი მეზობლურ ურთიერთობას. Რა თქმა უნდა, მე ჩემი მხრივ ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩემი სპეციალობით ალბათ მომავალში აუცილებლად შევძლებ დასაქმებას და აუცილებლად მოხდება იმ ურთიერთობების დათბობა კიდევ უფრო მეტად, რომელიც ქართულ და თურქულ მოსახლეობას შორის არის. Უნდა აღინიშნოს, რომ თურქეთი ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული არის საკუთარი ეკონომიკური თვალსაზრისით. Ძალიან დიდ გავლენას ახდენს დასავლეთ საქართველოში მცხოვრებ მოსახლეობის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ასევე აღსანიშნავი არის და მინდა გავამახვილო ყურადღება საქართველოს თურქეთში მცხოვრებ ქართველებზე. Არა მარტო მათზე, ვინც ახლა გადავიდა საცხოვრებლად, არამედ მათზეც, ვინც ისტორიულად უკვე დიდი ხანია თურქეთში ცხოვრობენ. კავკასიიდან რუსეთის იმპერიის დროს ბევრი ადამიანი გადაასახლეს, რათა შემდგომში აითვისებინათ ეს ტერიტორიები, თუმცა ის ხალხი შეეწყა და არის დღევანდელი თურქული ეკონომიკის წარმომადგენელი და გამყოფელი ნაწილი. Მე ვისურვებდი, რომ ჩვენ დღესდღეობით საქართველოში მცხოვრებ ქართველებს არ დაგვეკარგოს მართან ურთიერთობა, იმიტომ რომ მათ ენატრებათ საკუთარი ქვეყანა, იციან თავისი ძველი ტრადიციები, სცემენ პატივს, როგორც შეუძლიათ დღევანდელ ქართულ კულტურას, ქართულ ისტორიას და ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც ერთიორად უფრო გაიზრდება ჩვენი და მათი ურთიერთობა, უფრო დათბება და უფრო აქტიურ ფაზაში გადავა, რადგან დასაკარგი ნამდვილად არ ვართ. Არც ჩვენ არ ყოფს იმ დასაკარგი, არც იმათთვის არ ვართ ჩვენ დასაკარგი ქვეყანა. ბოლოს და ბოლოს საქართველო არის მათი სამშობლო.